ნონა ციხელაშვილი, გაეროს ბავშვთა ფონდის ბავშვთა დაცვის ოფიცერი. 20 წელი სოციალური სამუშაოს სამაგისტრო პროგრამისთვის მნიშვნელოვანი ეტაპია. ეს პროგრამა გახდა სივრცე, რომელმაც ხელი შეუწყო როგორც სოციალური მუშაობის განვითარებას, ასევე სოციალური სამართლიანობის პრინციპების გაძლიერებას. როგორც პირველი კურსდამთავრებული, ჩემთვის დიდი პატივია ვიყო დღეს აქ იმ ადამიანების გვერდით, ვისთან ერთადაც დავიწყეთ ეს პროგრამა. ამ პროგრამამ შესაძლებლობა მომცა, რომ მქონოდა სერიოზული თეორიული ცოდნა, ეთიკური პრინციპები, ეთიკური ჩარჩო და პრაქტიკული უნარები, რომელიც დღემდე მადგება ჩემს ყოველდღიურ საქმიანობაში. ამ პროგრამაში ძალიან დიდი ყურადღება იყო გამახვილებული ადამიანების უფლებებზე, ღირსებაზე, სისტემურ მიდგომაზე, რომელმაც დიდწილად განსაზღვრა ის სფერო, სადაც დღეს მე ვსაქმიანობ, ბავშვთა დაცვის მიმართულება და ჩემი მთლიანად ვიზიარებ იმ პასუხისმგებლობას, რომელიც ეთმობა ინდივიდების და სისტემის გაძლიერებას. დიდი მადლობა მინდა უთხრა პროგრამის შემქმნელებს, აკადემიურ გუნდს და თითოეულ სტუდენტს, რომელიც ამ 20 წლის განმავლობაში იღებდა მონაწილეობას პროგრამის გაძლიერებაში. კიდევ ვუსურვებ, რომ ბევრი პროფესიონალი აღეზარდოს, რომელიც თავის საქმიანობას კეთილსინდისიერად შეასრულებს და იზრუნებს სოციალური კეთილდღეობისთვის და სამართლიანობისთვის იმ ადამიანების, რომელსაც ეს სჭირდება. მე ვარ ილია უნელი და პირველი კურსდამთავრებული სოციალური სამუშაოს სამაგისტრო პროგრამის.